მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით მინისტრობის კანდიდატებს და რამდენიმე შეკითხვა მაქვს. პირველი ჩემი შეკითხვა შეეხება დეცენტრალიზაციის სტრატეგიას და ალბათ ეს უპირველეს ყოვლისა ქალბატონ მაიას ეხება, თუმცა ჩემი კითხვაზე პასუხის გაცემა სხვა სამინისტროების ჩართულობასაც მოითხოვს. როგორც იცით, შარშან მიიღო სამინისტრომ დეცენტრალიზაციის სტრატეგია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარების და ქვეყანაში დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით და ალბათ მნიშვნელოვანი ნაბიჯებიც გადაედგა ამ მიმართულებით. ჩემი კითხვა შეეხება აი მომავალ წლებში, აი მომავალი 4-წლიანი პერიოდის განმავლობაში რა კონკრეტული ღონისძიებები იგეგმება იმისათვის, რომ მაქსიმალურად და რეალურად გაიზარდოს თვითმმართველი ერთეულების დამოუკიდებლობა და ამ მხრივ განსაკუთრებით მაინტერესებს ფინანსური და მატერიალური უზრუნველყოფის საკითხები. ანუ ამ მიმართულებით რა იგეგმება, განსაკუთრებით სხვა სამინისტროები რას გეგმავენ აი ამ რესურსების გადაცემის და აი ამ მოთხოვნის შესრულების თვალსაზრისით. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კითხვა ასევე რეგიონულ განვითარებას შეეხება, რეგიონული განვითარების გამოთანაბრების თვალსაზრისით. რა პრიორიტეტული ღონისძიებები იგეგმება და რამდენად არის გათვალისწინებული სხვადასხვა სამინისტროებს შორის ამ თვალსაზრისით კოორდინაციის გაუმჯობესება, რადგან ახლა ჩვენ მოვისმინეთ, რომ სხვადასხვა სამინისტროები გეგმავენ უამრავ კარგ, ასე ვთქვათ, მისასალმებელ ღონისძიებას სოფლის მეურნეობის განვითარების, ეკონომიკის განვითარების, იგივე აწარმოეს საქართველოში და ასე შემდეგ სხვადასხვა პროექტები და რამდენად არის ეს ყველაფერი კოორდინაციაში სწორედ აი ამ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს გამოწვევასთან, რეგიონების განვითარების განმოთანაბრების თემასთან დაკავშირებით. და ბოლო კითხვა ჩემი ეხება კაპიტალის ბაზრის განვითარებას, ქალბატონმა ნინომ უკვე აღნიშნა და უკვე დასვა კითხვები ამ მიმართულებით, თუმცა მე ერთ პატარა კითხვას დავამატებდი სწორედ აი ამ კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს სამინისტრო კერძოდ ეკონომიკის სამინისტრო ან ფინანსთა სამინისტრო თუ გეგმავს რაიმე კონკრეტული ღონისძიების გადადგმას იმისათვის, რომ ხელი შეუწყოს და წაახალისხოს სხვადასხვა კომპანიების, აგრეთ წოდებული ეკონომიკური აგენტების ასე ვთქვათ, მათ საქმიანობას იმისათვის, რომ მათ გაზარდონ თავიანთი ანგარიშგების და ფინანსური გამჭირვალობის თემა. ანუ ეს კაპიტალის ბაზრის განვითარებისათვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა არის და აი მაინტერესებს ამ მიმართულებით ან ხელშეწყობა, ან რაიმე რეგულაციები, ან თუნდაც საკანონმდებლო ცვლილებები თუ იგეგმება. მადლობა.